გამარჯობა, ჩემო კორონა გამოვლიდო. მრავალ პიკ, პლატო, ციცაბო გადალახულო მეგობრებო. საკონცერტო პერიოდი გავიარეთ, თუმცა გავიარეთ თუ არა ისიც არ ვიცით. საერთოდ მაგარ გაუგებრობაში ვგრძნობ მე პირადად თავს და ასე მგონია რომ მარტო არ ვარ. აქ იმდენად შიშზე არ არის საუბარი, რამდენადაც მთელ იმ სიტუაციაზე, რომელშიც ჩვენ აღმოჩნდით და ჩვენმა მთავრობამ კიდევ ერთხელ ჭალებში ისახელა თავი. გამოკვეთა სახლებში, დარჩით სახლში უკვეთრა უფულოთ, ხელები დაიბანეთო უწყლოთ, დაიცავით 2 მეტრიანი დისტანციაო და ცოლ-ქმარს, რომელიც ღამით საწოლში ერთმანეთის გვერდით წევს, ეს ყველაზე ნეიტრალურ მდგომარეობაში, მანქანაში ერთმანეთის გვერდით ჯდომა აუკრძალა. ეხა ეს, ნუ კომენდანტის საათზე ხო საერთოდ არაფერს აღარ ვამბობ, საერთოდ ვერავინ ვერ მიხვდა, მე მგონი, ამ მთავრობის თავგამოდებული მომხრეც კი, რა შუაში იყო კომენდანტის საათი ამ ყველაფერთან, თითქოს კორონა რაღაც მანიაკია, რომელიც 9 საათის მერე გამოდის ხუჭა შენ მოხსდებს. Ну, нацелобрев ეს სულელური რაღაც აკრძალვები მოხსნილია. აქვე არ შემილია ყველა იმ ექიმს მადლობა არ უთხრა, რომელიც აი საშინელ ეკიპირებაში აბსოლუტურად герметულად დახურულში მართლა უმძიმეს პირობებში იმყოფებოდა და იმყოფება დღესაც. მე ერთმა პირბადემ გამაგიჟა და არა მარტო მე, რომელიც უბრალოდ ჰაერს არ ატარებს, თუ ნამდვილია პირბადება, მართლა უთულესი არის თქვა. Ну ქართულ ჩაჯვიზე არაფერს არ ვამბობ, რომელიც ვირუსსაც ატარებს და ვირუსთან ერთად ჰაერსაც, ის უფრო მარტივი გამოსაყენებელია. მოგვეხსნა კომენდანტის საათი, კაცმა არ იცის ტრანსპორტის თემა, როდის აიწევა და როდის გახდება აქტუალური, იმიტომ რომ სამსახურებში ხალხი გავიდა და არავინ არ იცის, რითი უნდა იაროს ამ ხალხმა სამსახურში, უბრალოდ რითი. წინა პანდემიამდე აღებული ხელფასი ხალხს დაუმთავრდა, სახში დატოვე გამოკეტილებს ხელფასი არ მიუღიათ, არც ის დაპირებული 200 ლარი არ ჩანს, რომელიც გახარია ამაყად ამერიკულ 1200 დოლარს შეადარა სკიდველობითი უნარითთან, არც თვით დასაქმებულებზე დაპირებული 300 ლარი არ ჩანს. უბრალოდ ყველას გაუჩნდება შეკითხვა, რითი უნდა იაროს ადამიანმა სამსახურში ფაქსი, რომელიც არანორმალურად გაძვირდა, თუ მანქანით, საკუთარი მანქანით, ვისაც ყავს, რომელშიც ბენზინია ჩასასხმელი. მოკლედ ძალიან ბევრი კურიოზია ახლა ჩვენ თავს. კიდე სექტემბრისთვის გვპირდებიან ახალ პლატოს, ახალ ციცაბოს და ახალ პიკებს. საერთოდ პიკი იმის პიკია, რომ ერთი უნდა იყოს, 2, 3 და 4 პიკი მე არ გამიგია, მაგრამ ნუ როგორ ჩანს ამ ქვეყანაში ყველაფერი ხდება. თავარი პრობლემა, მე ხა სულაც არ ვარ განწყობილი პრობლემაზე სასაუბროთ, ეს არ არის ამ ტიპის გადაცემა. თავარი პრობლემა მაინც არის ის, რომ ჩვენ გველოდებათ იმ ძალიან დიდი ეკონომიკური კრიზისი. თითოეულ ოჯახს, თითოეულ ჩვენგანს უმძიმეს იმ მდგომარეობა გვაქვს გადასატანი და რაღაცნაირად უნდა მოვახერხოთ, რომ ადამიანური ურთიერთობებით, ხუმრობით იქნება ეს, უბრალოდ ერთმანეთის გვერდში დგომით, გავაძლებინოთ ერთმანეთს და გადავარჩინოთ ერთმანეთი საკმაოდ მძიმე პერიოდს, რომელიც წინ გვაქვს. კერძით შესაბამისი ავარჩი, ეს უკვე ჩემი მოგონილია. იმდენად რამდენადაც დიდი ვარაუდით ჩვენ შეიძლება ახლო მომავალში ბალახობაზე გადავითეთ და მეტი არაფრის საშუალება აღარ იყოს. თან რეალური და იაფი და თან მე ვფიქრობ საკმაოდ გემრიელი რაღაც მოვიფიქრე. მე ვაკეთებ ხოლმე ხშირად ჩაქაფულს, ჩემს მეგობრებს ძალიან მოწონთ ჩემი გაკეთებული და მართლა ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეს კერძი მიმაჩნია, რომ აი მსოფლიო კულინარიაში ერთ-ერთი შედევრია, რაც ჩემი აზრი ასეთია ყოველ შემთხვევაში. და აი ბოლო დღეებში მომაფიქრდა ასეთი რამ, რომ ცოტა გავაახალგაზრდულოთ ჩაქაფული, გავამარტივოთ, გავაიაფოთ რამდენადაც შეიძლება და გავაკეთოთ ჩაქაფულის შავორმა. რა თქმა უნდა, იქ ხორცით შეიძლება
ან ხბოსი ან რა ვიცი ხორი არ მოხდება ამას ვთქვათ ან ბატკენის ან ცხვრის ვთქვათ დაძენძილის სახით ამ შაურმაში გამოვიყენოთ მაგრამ ეხა ყველაზე მარტივ ვარიანტს გთავაზობთ ვეგეტარიანულ ვარიანტს მერწმუნეთ მართლა ძალიან გემრიელია იმიტომ ერთხელ ჩვენთვის გავაკეთეთ და მართლა ძალიან მოგვეწონა ყველას ისე კი რა მაქვს მე აქ მაქვს ხახვი მწვანე ტარხუნა კინძი ბევრი და სულ ცოტაი ნახევარი კონა პეტრუშკა არა უკაც რა ვთქვათ ოხრახუში მარილი ღვინო თეთრი მშრალი ღვინო სასურველია რომ კარგი ღვინო იყოს და караკი და კიდე დამავიწყდე ახლა ავიღებ და კიდე წემალი ქილის წემალი მე ნამდვილ ჩაკაფულში ქილის წემალს ვშვები ასე მეჩემია იმიტომ რომ ცოცხალი წემალი დიდხანს უნდა იხარშოს და რაღაც ისეთ სიმწყლარტეს ვშვებს რომელიც მაინდამაინც არ მომწოს. Ну ციცაკას არ უშვებით, მწარე ციცაკას ჩაკაფულისგან განსხვავებით, იმიტომ რომ ციცაკა რო ეხა ციცაკის ნაჭერი მოყვეს უცებ ჩაკბაჭის რო შაურმაში, ნამდვილად ვერ ჩავარდებით კარტყეში. ხა მე ვიწყებ ამის ჭრას. ნაჭრილი არ დაგახვედეთ, მაინც მინდა რომ ნახოთ და ახლობით, ანუ ჭრი ზუსტად ისე როგორც ჭრი ხოლმე. ჩაკაფული წმიანის გაკეთების დროს ანუ საკამაოდ უხეშად ვჭრი ძალიან დიდ ნაჭრებად არა მაგრამ არც წვრილ ნაჭრებად არ ვჭრი ხო კიდე ისე იმ თემას რომ მიუბრუნდეთ 200 ლარიან ნაწალობებს რომელიც არ ჩანს რომ თითქოს ამერიკულ $1000 შეესაბამება ჩვენი 1200 ლარი 6 თვის განმავლობაში მსყიდველობითი უნარით და ყველა შევახსენებ ვინც არიცის რომ ამერიკაში $1200 დარიგდა ყველა მოქალაქეზე ყველაზე ხასულს რომ ვისი შემოსავალიც ნაკლები იყო არ აღემატებოდა $60,000 წელიწადში ხოლო იმ ხალხზე რომელმაც სამსახური დაკარგა დროებით დარიგდა კვირაში $400-დან $600-ამდე, ну იმის მიხედვით, ვის რა ანაზღაურება ქონდა. ეს ისე ლირიული გადახვევა. ეს რომ დავწერე ამას წინათ, მე ვიღაცა მე მისაყვედურა, რატომ ადარებ საქართველოს ამერიკას, რომ მე რამე თქობა ხარ რომ საქართველოს ამერიკას ვადარებ. საქართველოს ამერიკას შეადარა ჩვენმა უტიფარმა, ყოვლად უტიფარმა ხელისუფლება. ალბათ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მთელ სოფლიოში ალბათ ჩვენთან პრეცედენტო რა მოხდა, როდესაც ჩვენმა ხელისუფლებამ კორონა გამოიყენა საკუთარი ძალაუფლების გასამტკიცებლად, იმიტომ რომ ეს ყოლა დიდიოტური აკრძალვები სხვას არაფერს არ ნიშნავს, აბსოლუტურად არაფერს სხვას. ხუჩით ესე ხახვის დაჭრას ხახვი როგორც ყველაზე მეტად წვენს უშვებს პირველ ხახვით ეს ახლა ძალიან დიდი გორა გაკეთდება არ შეშინდეთ ეს მწვანილი ძალიან მალე სადღაც 10-15 წუთში ცეცხლზე დადგმის დროს დაიწევს მაგიდაზე რომ ეყრება რაღაცეები ამას თქვენ უკვე მიჩვეული ხართ ჩემგან და არ გაგიკვირდება აპაპაპა მე გარაფერი მაგას მე დავალაგებთ ჩვენ ხო ნატურალურად ვიღებთ ყველაფერს არაფერი ეფექტები გადაცემაში არ მაქვს და ეს დავჭერით ხახვი ну რა თქმა უნდა ეხა ცოტა მეტი დრო და არ ხეინათ მოვაკეთებდე და არ ვიღებდე ვენი თვალები არ მიწვანწვანე ხახვმაც კი მაშინ შეიძლება ცოტა თელი ამ ხელა ყონა ერთად არ და მეჭა მაგრამ ეხა თამ ჩქარობ იმიტომ რომ თქვენც არ მინდა რომ დაღალოთ აი ესეც ეხა ეს თლიანად ავიღოთ არც ამაშია დიდი უბედურება რომ თლიანად დაიჭრას საერთოდ მე მგონი ფუთანეთა დროის ეკონომიაც არ არის ცუდი
ეხლა ვჭრი ძირითადად ფულს და სადღაც ნახევარი კონა არის ოხრახუში, ამასაც აი უშვები უბრალოდ იმიტომ რომ გადაერიენ როგორ შეიძლება არ იყოს ოხრახუში ჩაფიქრშიო და ამის ხათრი დამწვანეს ვერ ვიტან. თუმცა ჯანმრთელობისთვის და ჯანსაღიპებისთვის ოხრახუში ერთ-ერთი საუკეთესო მწვანელია. ხო, სანამ ჭრით შეგახსენებთ რომ ჩემი არხის გამოწერა ახლა ხდება კიდევ უფრო იოლი, აი ვისაც ბარიერები ჰქონდა ვერ გავიგე რანაირი, მაგრამ მაინც ჰქონდა ეს ბარიერები გადაცემის მცვლელობის დროს. თქვენ დაინახავთ ეკრანზე მარჯვენა ქვედა კუთხეში კვადრატს, პატარა კვადრატს, რომელშიც ჩახატულია, ესე იგი ჩავეჭდილია ჩემი გადაცემის ლოგო, ციცაკა, სიცით ეს ლოგო. აი იმ ლოგომდე უნდა მიიყვანოთ ის არის და დაკლიკოთ. ის რის მიყვანისთანავე გამოჩდება, იქ უკვე გამოიწერე წარწერა, subscribe ან subscribed გამოჩდება თუ გამოწერილი გაქვთ, თუ არა გაქვთ გამოწერილი, მას დაკლიკავ და ესე მარტივად ყოველგვარი ზეგმეტი რაღაცა შეკითხვების და მოთხოვნების, არ ვიცი ვის რა მოთხოვეს, მაგრამ ასე მითხრეს რომ იმეილებს და რაღაცებს ითხოვენ, მოკლედ აი ზეგმეტი მის გარეშე მოახერხებთ გამოწერას არხის. და ეს ძალიან კარგი იქნება ჩვენთვის, მონეტიზაცია არ ხჩაერთო, მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ სადღაც 30,000-მდე მაინც ავიდეს ჩვენი არხის გამომწერთა რაოდენობა საქართველოში. სამწუხაროდ ეს უკვე ბოდიში შევწყვეტ ახლა, ეს არის ტარხუნა, ტარხუნა, რომელსაც ძალიან კარგი ფუცლები ჰქონდა და უბრალოდ ესე ამას იმ წვანელი ვითაც ავჭრით, აი ეს უბრალოდ სადაც მოკვდება ესე ვჭრით და ვაყრით, ტარხუნა ჯობია ზემოდან, რა თქმა უნდა, ყველაზე ნაზი მწვანელია ამ შემთხვევაში და ყველაზე სურნელოვანი და ეს არის ფაქტურად ჩაქაფულის მთელი ეშხი. შეგვიძლია დიდი ნაჭრებიც დიდი რაოდენობითაც გადმოვიღოთ. რაღაცაზე ვლაპარაკობდით, ხო? ხო, YouTube-ზე. არ არის საქართველოში YouTube-ის სისტემა და თემა პოპულარული ისე როგორც Facebook-ი. ჩვენ უფრო Facebook-ის ხალხი ვართ დანარჩენი მსოფლიოსგან განსხვავებით. ამიტომ რა თქმა უნდა საქართველოში მე მართალი გითხრათ მონეტიზაციასაც თუ მივახწევდი ნამდვილად არ მეგონა, იმიტომ რომ არც იმდენი დრო არ დამითმია ახლა ამ ყველაფრისთვის და ეს პირველ რიგში თქვენი დამსახურებაა, ჩემო საყვარელო გამომწერებო და მაყურებლებო, იმისათვის რომ მე არამხოლოდ საკონტრაქტო პროგრამაში ვიყო ჩართული, არამედ ვიყო ოფიციალურად რა თანამშრომლობდე YouTube-თან და ვიყო YouTube-ის თანამშრომელი, მჭირდება მინიმუმ 30,000 გამომწერი, ასე რომ ნელ-ნელა მე იმედი მაქვს, როგორც აი ახალ page-ზე მოვახერხეთ 10,000-ის შეგროვება, მე იმედი მაქვს რომ ამასაც, ну ასე სწრაფად ვერა, მაგრამ მოვახერხებთ. ესეც ჩვენი ტარხუნა დაიჭრა. გადავუშვათ ესეც ტაფაში. ეხლა ამას ვამატებთ. კურკებ გამოცლილ ქილის ტყემალს. ეს მე ყველაფერი აირევა ერთმანეთში, ასე რომ ხარ აქვს მნიშვნელობა. როგორ დებთ, ვამატებთ კარაქს. პირდაპირ და ვასხამთ ღვინოს, რა თქმა უნდა იმდენს არ არამდენსაც ჩაქაფულს, მე ჩაქაფულს წყალს საერთოდ არ უშვები, მთლიანად ღვინით ვაკეთებ, მაგრამ ვასხამთ იმ რაოდენობით რომ ეს ყველაფერი კარგად გაიჟღინთოს ღვინის არომატით და კარგად ჩაწიოს მწვანილი თუშვის დროს. აი ეს არის აბსოლუტურად საკმარისი, დანარჩენი უნდა ამოშრეს ფაქტიურად მაინც. ეხლა ეს ყველაფერი მიგვაქვს
გაზზე და სადღაც 10:15 წუთის მერე უკვე მზად არის შიგთავსი ჩაკაფულის შაურმისთვის. ხედავთ როგორ გამოიყურება, დავახურავთ სახურავს, რომ მალე ძალიან ბევრი ხანიც არ ვარ გათუშვა, იმიტომ რომ წვანილი თუ ფაფას დაემსგავსა არ იქნება გემრიელი. ეს ველოდებით 10 წუთი. აი ჩვენი როგორ დაიწია ამ წვანილმა. გამზადდა, ხა ეს 11 წვენი რო არ ამოყვეს, ამიტომ სხვა რამით ამოვიღებთ ამას. შეიძლება მოვიცადოთ ამოშრობამდეც, მაგრამ ხა აღარ მოვიცდით, იმიტომ რომ ეს წვენი მე შეიძლება ცალკეც მოასხას ადამიანს, მაგრამ ეს ისეთი გემრიელი წვენი. აიღებთ ერთი. ჩვენი ერთი ცალი. ჩვეულებრივად ვახვევთ, არ ვიცი, სახში ალბათ გაგიკეთებიათ რაღაცამ დაგვარი. მე ვაკეთებ ხოლმე ბიჭებისთვის სასისკებით, რაღაცე სოსისებით, უკაცრავად რაღაცეებით. აი მთლიანად გაიჟღინთ და დავდოთ და ეს ფუნჯით სულ ოდნავ, შიგნით არ უნდა ეკრო ისეთაც ღვინის არომატი აქვს, სულ ოდნავ ზევიდან აი ესე დავასვევოთ ღვინით. სულ ოდნავ ჩადება ღვინოში არ უნდა, 11-ია. აი მესამესაც გადავუსვით და წინასწარ გაცხელებულში დებს. სულ უნდა 5 წუთი, აქ კი 3 წუთი დაგვრჩა, მაგრამ 3 წუთიც ეყოფა პრინციპში, ან დავამატოთ დროს. სულ ჭირდება 5, მაქსიმუმ 5 წუთი. მე დამავიწყდა მარილის მოყრა მწვანილზე, ტაფაზე დაგმონდე და მერე მოვაყარე, ანუ თქვენან დაგავიწყდეთ ის რაც კადრში ვერ მოხდა. ველოდებით ახლა სულ რაღაც რამდენიმე წუთი და ძალიან გემრიელ, მართლა ძალიან გემრიელ შაურმას მივირთმევთ. ღამეჭამა ზოგადად არ არის სასურველი, მაგრამ ეს ისეთი მსუბუქი საჭმელია უსაფუარო ლავაშით და ისეთი მწვანილებით, რომელიც აბსუბუქებს ნებისმიერ მძიმე კერცს, რომ არც ღამით ჭამის დროს დაშავდება რამე კაცმა რომ თქვას. აი ხსნით ხუმელს, ესე იგი 180 გრადუსზე იყო და ბოლო 2 წუთი ამ 5 წუთში ავწიე 230-მდე, რომ მაინც ღვინით არის დასველებული და კარგად რომ გახრუკუნებულიყო. უფ, ძალიან კარგი მომარაგებაშია. გადმოვიღოთ. და გადმოღება მიჭირს ხოლმე მე სულ. ა ცოტა 3 ვიზუალურად რა თქმა უნდა ეს ისეთ შაურმათ არ გამოიყურება როგორც გარეთ იყიდება, მაგრამ ძალიან გემრიელი. ანუ ახლა როგორც არის მიღებული, ცოტა უნდა მოვჭრათ, გაჩვენოთ შიგნით რა ხდება. სასიამოვნოდ არის გახრუკული, ისე რომ აი შემაწუხებელიც არ არის. საერთოდ ეს ახლა რა თქმა უნდა არ იჭრება, პირდაპირ უნდა მოგვიჩოთ.
ახლა ისეთი სუნი დგას აქ და ისეთი გემრიელია, ეს მართლა დამიჯერეთ, მართლა ძალიან გემრიელია და უიაფესი. ამით ვასრულებ დღევანდელ გადაცემას. ცვლილება ჩვენს განრიგში, გადაცემა გავა ყოველ ორშაბათს, ამჯერად უკვე არ შეიცვლება არაფერი. საღამოს 9 საათზე, ნაცვლად საღამოს 5 საათის შემცვალე ესე დრო. გემშვიდობებით ყველა საუკეთესო სურვილებით, ჯანმრთელობას გისურვებთ და არ დარჩეთ სახლში.